Κάμαρ και ο βαθμό πρέπει να μιλήσουμε για τι γρήγορε και ημέρια με τι γρήγορε δάδρε και τι δεύτερε θα χάλω βίντεο στο αρμογγυτικό του μοβιλού του τηλεφώνου. Κάργα χάνια στην άλλη τα τύπα αρμού του κόμψ, τα αργά τα μιλία βίντεο μοβιλού του τηλεφώνου. Chase le bait kwasrom dges viqebt akhal etaps Android tamashebisa da gadaviqebt ert akhal tamashs dgesatvis ratkomunda ert akhal tamash shemdgom momdevno tamashebsat chemoktavazeb nu rogorc ikneba situatsia am boldros naklebad maks videos gadasagebi dro datsurtuli var kholme tumtsa qolanaerad vtsdilobro rat sheizleba ხშირად ავტვირთო ვიდეოები. Dreaming School 2016 ეს თამაში არის ერთადერთი, რომელიც დღემდე გადამიღია და დავტოვე მობილურ ტელეფონში არ წამიშლია. სხვა დანარჩენი დახურული მქონდა, თქვენ იცით თუ უყურებდით ჩემს ვიდეოებს და წავშალე. ესეც დახურული მაქვს, თუმცა ძალიან მომწონს ეს თამაში და შეიძლება კიდეც თუ მომენატრება შემოგთავაზოთ ამ თამაშიც ვიდეო, თუმცა დღეს, როგორც გითხარით, შემოგთავაზებთ ახალ თამაშს. რა შეეხება თამაშს, რომელსაც დღეს შემოგთავაზებთ, ეს არის German Road Racer. Racer, ნუ როგორ ეძახის ამ თამაშს? გერმანული ავტომობილებით გაჯერებული თამაშია, თუ შეიძლება ასე ითქვას. ამ თამაში თითოეული ავტომობილი რომელსაც ნახავთ არის მხოლოდ და მხოლოდ და მხოლოდ და მხოლოდ და მხოლოდ და მხოლოდ გერმანული. აი ასე. მეგობრებო, ხედავთ ამ ავტომობილს, არც ვიცი ზუსტად ამ ავტომობილის სახელი, თუ არც ვიცი უნდა იყოს Volkswagen-ი. ძველი, ძველი, ძალიან ძველი ავტომობილია. თავის დროზე რამდენადაც მე ინფორმაცია მაქვს, ეს გამოიგონეს მუშახელისთვის, ასე ვთქვათ, არის ეკონომიური, იყო პატარა და გადასაადგილებლად და საკმაოდ ვრცლად გავრცელდა ეს ავტომობილი, ძალიან დიდი რაოდენობით, ასე ვთქვათ, გაიყიდა. და ნუ დღეს ამ თამაში გვაქვს წარმოდგენილი. მე ეჭება დღეს ბევრს ყავდეს ეს ავტომობილი, თუმცა თამაში ეს არის ახალივით, ასე ვთქვათ. ნომერს ხედავთ AV0001. აქ შეგვიძლია შეგვეძლო ფერი შეგვეცვალა, თეთრი იყო თავიდან, ყველა ავტომობილი თეთრია, მე გადავიყვანე ამ ფერზე რაღაც, ეს ფიქრობ უხდება ამ ავტომობილს და მოდით next. გვაქვს 4 ტიპის, როგორ ვთქვა, ტური. თუ შეიძლება ასე ითქვას, ესე იგი one way, ეს არის ავტობანი, რომელიც ორივე მხარეს გეკუთვნის, შენ ნუ მარტო შენ არა, რა თქმა უნდა, შენ და შენთან ერთად ონლაინ თამაში არ არის, მაგრამ ნუ მისადიც მანდ კომპიუტერია თუ პროგრამა რაც არის, ოღონდ არის ცალმხრივი მოძრაობა მთელს გზაზე. იგივე გზა არის two-way როარის, ოღონდ ორმხრივი მოძრაობა. შემდეგ time attack, აქაც ისევე როგორც one-way-ზე ცალმხრივი მოძრაობა, უბრალოდ ამ შემთხვევაში დროში ხარ შეზღუდული და აქეთ რაც გვაქვს, აი time bomb. საინტერესო რაღაცა, ამას ასე ვთქვათ, დღეს არ გეტყვი, ცოტა ისე სუფრისად ავტოვებ. Ну, ყოველ შემთხვევაში ამ წუთას არ გეტყვი, შეიძლება შემდეგ თქვა. გზების 4 ტიპი გვაქვს. ორი არის ქალაქი და ორი არის ქალაგარეთ. ერთი არის autom, ну, ესე იგი შემოდგომა ქალაგარეთ. შემდეგ ქალაგარეთ გვაქვს უმარჯვნივ, ეს არის winter, ზამთარი. შემდეგ გვაქვს summer city, ანუ ზაფხულის ქალაქი და night city, ესე იგი ღამის ქალაქი. მოდით დავიწყოთ შემოდგომით. როგორ მანევრირებს ალბათ მიხვდით, ასეთ მარცხნივ გვაქვს სიგნალი, ცოტა ხმას დავუკოთ, აი ეს მოხროჭი მარცხნივ, აქეთ გაზი, ნიტრო, ანუ ტურბო, აი ლურჯი სავსეა, აი ეს გაზისევით არის ტურბოში, ну вот сразу же мы его мисება. Ну скоро нецереба
მარცხნივზევი 16-ია სიჩქარე, მინიმალური 19-ია. მეც ვერ დავაგდებთ ფიზიკურად. დანარჩენი კი უკვე დამოკიდებული ავტომობილის ძრავის სიმძლავრეზე, როგორც რეალობაში, თუ რა სიჩქარით შეუძლია მას სიარული. და შემდეგ სიჩქარის ქვევით გვაქვს დისტანსი, ესე იგი მანძილი, რომელიც გავიარეთ დაწყებიდან აი ამ დრომდე და გავლილი გვაქვს 540 მეტრად იქნება, ანუ 0,000 რაღაც კილომეტრი. ასევე ნუ აქ მარჯვნივ ზევით სტოპის ნიშანი და გაგრძელება რესტარტი, ანუ თავიდან დაწყება ოფციონს ფუნქციები და მენიუ. ოფციონში შევიდეთ, რა გვაქვს აქ? გრაფიკა გვაქვს. დიდიგან სხვაობა არა, მაგრამ ვისაც სიტყვაზე დაუჭედავ, შეუძლია დაბალ გრაფიკაზე დააყენოს. ეს არის შუქების განათება ან თუ რაღაც და შემდეგ კონტროლერ, ესეც რა, ეს არის, ანუ ისრებით მოხვევა და ნუ მე ისრებით არ მოყვარს და თვითონ მობილური სტრიალი. პრესინგ გავაგრძელოთ. ხონი აი აქ ისევ სტოპის მარცხნივ არის ხედების მაჩვენებელი. მე გადავიღე, თუ გახსოვთ ასეთ თამაში, მოიცარა ერქვა, მეც მას დამავიწყდა სახელი. ეს წუთი გავახსენე, მანამდე წავიდეთ. აი, დავეჯახე ფიქრში. ესე იგი, ცალ-ცალკე გავლ მანძილზე ცალკე თანხას გვაძლევს, ანუ ამ რამ ხელა მანძილი დავფარეთ, სქორზე ცალკეს გვაძლევს. 100 კილომეტრის სიჩქარე და ზევით რა დროის განმავლობაში ვიარეთ, ასე ცალკე თანხას გვაძლევს. აი, ჩამოთვლილი არის აგერ და შემდეგ მარჯვნივ საერთო თანხა. მენიუში გასვლა მარცხნივ და play again. ხელახლა თამაშის დაწყება. ну იმ თამაშის სახელი ვერ გავიხსენე, მაგრამ მოგიყვებით, ანუ მან იყო რამოდენიმე ავტომობილი, უბრალოდაც მივიდოდით წინ, ასევე სამაშტო ტაქსიც იყო. მივიდოდით წინ მაგ თამაშში, უბრალოდ სხვა გზა არ ქონდა, ну შეგვიძლია მოგვებრუნებინა და აქაც შეგვიძლია მოვაბრუნოთ და ცოტა ვიაროთ, თუმცა სულიად უშედეგო იქნება ეს. და მოკლედ რაზე ვსაუბრობდი, მახსოვს თამაში ზუსტად მის სახელს არ მახსოვს, სტრაფი რაკი დიდი, რომელიც წლების წინ, ну, 1-2 წლის წინ ინა ტელეფონში მეწერა და აქტიურად თამაშობდი მაგ თამაშს. საკმაოდ კარგი თამაში იყო, ну, მომწონდა რა. ხო და რაიცი თქმა მინდა, აი ეს თამაში, რომელიც მე გადავიღე აუცილებლად, ну, არ მახსენდება მის სახელი, თუმცა მაგზე GL-ი იყო, რუსული მანქანები იყო და რაღაცა რა. Ну, ხდები თალბათ. Да, აი ტრაფი რა თინდი. Შეიძლება ითქვას, რომ აი ამ ორი თამაშის შეზავებაა ეს თამაში. Да შეეხება ტრაფი რა თინს, იქ უბრალოდ ხსნით ავტომობილებს და ზევიდან ერთი ხედით უყურებდით გზას უბრალოდ და დავდიოდით, იყო 4, ну, რამოდენიმე გზა, რომელიც თანხაზე უნდა შეგვეძინა და ავტომობილებით თანხით უნდა შეგვეძინა და დავდიოდით რა, უბრალოდ უკან დაბრუნება არ შეგვეძლო, არის დიდი მანევრირება, უბრალოდ ასე. აი აქ ამ შემთხვევაში კი გვაქვს უკეთ ბევრად უკეთესი გრაფიკა. მანევრირებაც ასეთი აქტიური, თუ შეიძლება ითქვას, აქ შეგვიძლია მოუხუოთ კიდეც იმ თამაში, რომელიც მე გადავიღე და სახელი ვერ გავხსენე. ასევე ხედები, რაც შეეხება ხედს, აი ეს რაც ნაზავი, აი ეს ადამიანი ლაფერაკინში არ შეგვეძლო სალონში ჩაგდომა. ხო, იმ თამაში, რომელიც სახელი ვერ გავხსენე, საცილოა რომ ასე მივიხსენე ამ თამაში სახელი ვერ გავხსენე, მაგრამ ვერ გავხსენე და რა ვთქვა. მაგ თამაში შეგვეძლო და საკმაოდ რეალური სალონი ჰქონდა, თუმცა მაგ თამაშს რამდენად მახსოვს, აი ეს არკი არ მუშაობდა, ანუ
და ასევე ამასაც აი მარცხნივ ხედავ, ხო, აი როგორ დახტან, გორგიცა სარკეო, მაგრამ ფაკავოი სარკეო, თუ რაღაც ასე. რა ვიცი რა, არა გრამატიკულად ასე ხვია კი, არა ეძახლა. რა შეეხება მოხვევას, აი მოხვევის დროს საუნდს ვათვალიერებინ, შეგვიძლია უკან გავბრუნდე, თუმცა იმ შემთხვევაში თუ უკან გავბრუნდებით სრულიად სიცარიელე დაგხვდება, სრული სიცარიელე და მეტი არაფერი. ანუ თუ მანქანას მილიმეტრით გავხდებით, უკვე ხდება, უკან მანქანები აღარ არიან. ეს არის ამ თამაშის, ნუ არა რეალურია რა, და შეიძლება თამაშის მიმოსადაც დაითვალოს. აი აქ შეგვიძლია შევათვალიეროთ მაგრამ ცოტა შევანელოთ და ავტომობილები, მაგალითად ახლა გვაბუკონანას სისტემა მარცხნიდან და მარჯვნიდან შედის. ეს არის A კლასი Mercedes-ი, აი ყვითელი აგერ ტაქსის ფულს გასმა ჯენივ. ეს არის Volkswagen-ი Passat-ი, აი ეს ყიანაც სისტემი თუ ეს ფერი, აი ბაკავის არკესთან ხედავთ, ეგეც A კლასის Mercedes-ია. აი ლურჯი მინივენს ხედავთ, ნახეთ ის არის Volkswagen-ი, აი მწვანე სიტყვაობით ჩართო, ასევე მოდი ცოტა კიდე გავიაროთ. აი მაგ გავიაროთ, აი წითელი რა არის, აა ეს ეს Volkswagen Passat-ია. აი ეს უკვე სატვირთო ესენი არის, უბრალოდ არც მე არ ვიცი, მაგრამ გონი უნდა იყოს ნორმალურად შეხედე, თუმცა უნდა იყოს, არა დიახ, ხაი ძალიან გავს Mercedes-ს. თან გაქვთ მხოლოდ გერმანული ავტომობილებია, თან ამგულად Mercedes-ია. ევროპულ სტანდარტს გავს ძალიან, აი ეს წითელი განსაკუთრებით. აი კი, ნამდვილად ევროპში უნდა იყოს, თუმცა შეიძლება არც იყოს. და სულ ეს იყო, მეგობრებო, სხვა სახის ავტომობილები აქ არ შეგხვდება რამდენადაც მომახსოვს. აი კიდევ ორი სიტყვა მინდა თამაშზე, ეს ხედი ახალი ხედი კიდევ, აი თუ დიდი სიჩქარით ახლოს ჩაუვლის ავტომობილებს, აი სხვას გიმატებს. შეგვიძლია კურბოს გამოვიყენოთ. ძალიან მოწონებით საუნდის ხედი აქ, ახომეტრი აქ სადა არის სამოკონგრის ნომალად ვერც ხედავ, მაგრამ ავტომობილებს თუ გადავხედავთ კარგად მუშაობს, ყველაფერი არის თავის ადგილზე როგორც რეალურია. ერთადერთი რამ არის, უბრალოდ ავტომობილის მარკები არის ერთნაირი და არარეალური, როგორც ჩანს არ ქონდა არ მიცეს თამაში ხდება ოფიციალური ავტომობილების გამოყენების. და ასეთი შეიძლება ასე თქვა შეზღუდვებს ამ თამაში, თუმცა ეს ილი არაფერი. რაც მთავარია, საუნდი რეალურია, ძირითადად ამ რაღაც სირენაკლი აქვს ნაკლები. ხო, ის ჩვენება მინდოდა, აი როდესაც ერთი ცოტა წავიდეთ და აი ფრაზე მივდივართ, აი ამ one-way-ზე, მხოლოდ ამ მხოლოდ one-way-ზე, სხვა ანუ მხრივ მოძრაობაში არა, მაგრამ one-way-ზე შეგვიძლია დავასიგნალოთ და სკოლი მიხვდება და თუ საშუალება აქვს, აი პავლინც თავს და გადადის, როგორც უკვე შეამჩნიეთ. აბა კიდევ სადოთ, აი ეს უკვე აღარ თქვა პავლინი, თუმცა გადადის. აი ხედავ, აა მოხუჭებით
გაბარიტები, ანუ გაბარიტების ანუ ფარების გამო და პავერპლეის გამოქვეყნება შეგვიძლია. არც ჩვენ გვქნება და არც სხვა. პავერპლეი არც ჩვენ გვაქვს. სიმცი ნაკასარა. საფოთ სიმცი ნაკასარა. აი ხედა, საერთოდ შეგვიძლიათ გადადინოთ. Ну, там окие было, так сказать, я хомас, правда, с пазовки. Ну, сапан, я все стая. Ага. Эвар. Тияни, а укой да. Хвадро сверху смолаццали. Тамаши гадам, я года маневри ребас, карга дуэр вахтин. აი, ანთასამა. კარგით მეგობრებო, დრო რა წავიღოთ, რამდენი ხანია ვიდეოს ვიღებ. 16 წუთი ძალიან დიდი დროა, ძალიან დიდი დროა. მოდით მომდევნო მანქანა დღეს კიდევ ერთ მანქანას გაჩვენებ და შემდგომ უკვე სხვა ვიდეოებში დანარჩენებს შემოგთავაზებ. მომდევნო მანქანა არის ყველასათვის თითოეული ქართველისთვის კარგად ნაცნობი მანქანა, ნამდვილად არ მეგულება ისეთი ადამიანი, რომელიც ერთხელ მაინც არამოჯდარა ამ ავტომობილში და ნუ შეიძლება არამოჯდარა, ნუ ძალიან იშვიათია ასეთი ადამიანი, მაგრამ შეიძლება არ მჯდარა, თუმცა არ არსებობს ქართველი, რომელსაც ეს ავტომობილი ნანახი არ ყავს. მაშინ მას საერთოდ არ ყავს ავტომობილები ნანახი. და ეს არის, როგორც უკვე ვთქვი, ყველასათვის კარგად ნაცნობი ავტომობილი, Opel Vectra B. Opel Vectra B. ყველა მიცი თავზეს ავტომობილი, მისი სალონიც ალბათ, ამიტომ არ ვაპირებ ამ ავტომობილზე ბევრი რამ ვისაუბრო. უბრალოდ Opel-ი გერმანული მარკაა, ვინც არ უცით და ეს ავტომობილიც წარმოდგენილი გვაქვს აი ამ თამაში. ეს ერთადერთი Opel-ია. სხვა Opel-ი რაღაც უნდა ჩაეგდოთ, ეს არის ყველაზე, ну, короче, რა. Next. One way. Winter იყოს იგივე გზატკეცილი, თუმცა ზამთარი. და აი შედავთ. აი შედავთ სამს. რომელიც საკამაოდ რეალურია. სუსტად თავის ადგილია, სპიდომეტრი, ტახომეტრი, საწვავისა და წნევის მაჩვენებელი. საჭირო და რა ვიცი, ყველაფერი აბსოლუტურად. უბრალოდ სარკე არ მოჩავს აქაც და ყველა ავტომობილში ალბათ და მარკაც აი არა რეალურია, შეიძლება ასე იყოს. სპიდომეტრი და ტახომეტრი არაცხოვრები არ მოჩავს, აჩვენებს რეალურ სისწრაფეს და მაგარი. ახალი დანაც აბოტის ხები აი ეს ლაპონდოზე გვაქვს ნიტრო ახლა ცივე დარტყმაზე ვაჩვენებს ხოლმე კონსერვულ აჯახებაზე იგივე ვაგებ. კიდევ შემდგომია ეს კონსერვი. გარდა იმ ფორცადენისა, რომ ისე რა წავდა, მას ჰქონდა ნომერი AW001. სხვა დანარჩენს აი როგორც ამატომიზე რაღაც AW რაღაც თქვენ წაკითხავს მოგვარება. ანუ სერიასაც ხედავთ, აი ეს ნომერი შეგხვდება ყოველ ყველა სხვა ავტომობილი. მაგრამ ძალიან ძალიან საინტერესო ავტომობილები შეგხვდება, არც იგივე თანი არა ეს თამაში ჩავიწერეს, რომ რამდენიმე ავტომობილი ყავს ნაკითი და აი დიდი მონდომები თამაშობ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იმდენად ჩემთვის საყვარელი ავტომობილები იყიდება და მე საერთოდ ჩვევა მაქვს, რომ არაფრით შეიძლება რაღაც სიტყვაზე ხო არის 10000-იანი ავტომობილი ვიყიდე, შემდეგ 20000-იანია და შემდეგ 40000-იანი, ხო?
ის 20000-იანი სულ არ მომწონს და არ მჭირდება. შემიძლია 20000 ვიღაცა 20000 დაზოგავს, გადაახტება ასე თქვა ავტომობილს, თუმცა თამაში აძლევს სამშობლოს და იყლის 20000-ი. არა, მე დასამხ არ ვაკეთებ. ჩვევია რომ თამაშის დახურვა მიყოლები ყველა კომბის პირველი. ხოდა სწორედ ამიტომაც მიყოლები შეიძლება და ძალიან ну ещё тоже хорошо самое что разъятияни пошагали и пошёл калда что мне сказали я пьяни это все типа тавиан хотя ну скорее всего вас она тоже ძალიან бევრი ам перешопелеби да амитомат самихе ყველა რასაკეთებ. კიდევ ერთიც და ვიდეოს გადაგაგრძელებ შეიძლება. მეგობრებო, შეიძლება თუ ნუ თამაში მოგეწონება, შეიძლება გამოწეროთ, მე აუცილებლად დავდებ აღწერაში ლინკს, როგორც ყოველთვის. ლეიმარკებიდან გამოსაწერი. თუ არის და ნუ ამ თამაშს არ აქვს, მაგრამ გაიწერათ, მაინც ვინიცობა და მაგრამ არა, მე ჩვეულებრივ გადმოვწერე ეს თამაში, მაგრამ თუ ვინმეც რაიმე ხარვეზი შექმნა, ზოგჯერ არის ხოლმე, ამ თამაშზე არა, მაგრამ სხვა თამაშებზე აწესო, აი ეს თამაში თქვენს ქვეყანაში მიმოწონილია და ვერ მოახერხეთ ვერაფერი და კომენტარებს მე დაგეხმარებით თუ მე მიყავს ის თამაში. თამაშებს ხოლმე ვერ იცავ. კარგი, საკმარისია დღეისათვის. ეს ავტომობილიც გავიცანით, ჩვენი Opel Vectra B და როგორც უკვე გითხარით, სხვა ავტომობილებს დღეს არ გაჩვენებთ. ისედაც საკმაოდ გაიწელა ჩვენი ვიდეო. მთელი 23 წუთი. შემეწელება ხომ ეს მობილურ ტელეფონში გადაღებული თამაშები. კარგი, მეგობრებო, იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, იმედია მოგეწონათ ეს თამაში. როგორც უკვე გითხარით, თამაშის ლინკს აუცილებლად დავდებ აღწერაში და რა ვიცი, მე დაგემშვიდობებით, ეს იყო German Rode Racer Volkswagen-ი, რაღაც არ მახსოვს რა მოდელი და Opel Vectra B. დღევანდელი ჩვენი, ასე ვთქვათ, მასპინძელი ავტომობილები იყვნენ ესენი. Ну ისევე აი ჩემს საყვარელ დაფის საყვარელ ფოტოს გაჩვენებს და დაგემშვიდობებით აი ამ ფონზე. დაგემშვიდობებით, შემოგთავაზებთ მომავალში ამ თამაშს, ჯერჯერობით არ ვაპირებ სხვა თამაშის გადმოწერას, მიუხედავად იმისა, რომ აქვს რამდენიმე ვარიანტი, იმიტომ რომ აქ ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, მომავალი გველი ამ თამაშში. როგორც უკვე ახსენეთ, ძალიან ძალიან საინტერესო და ჩვენთვის კარგად ნაცნობი და ასე ვთქვათ მოსაწონი ავტომობილები გველის წინ, განსაკუთრებით BMW-სა და Mercedes-ის ფანებს ვაფრთხილებ და საერთოდ გერმანული ავტომობილების მოყვარულებს. დაგემშვიდობებით დღეისათვის, სულ ეს იყო და საუკეთესო სურვილებით მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო. დღეს ახლა როგორც უკვე თუ ხედავთ მარჯვნივ არის 11:15 წუთი, არის შაბათი დღე. შაბათი დღე 14 რიცხვი, დღეს არის სვეტიცხოვლობა, გილოცავთ ყველას ამ ბრწყინვალე დღესასწაულს და გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს. Ну, არ ვიცი, ეს ვიდეო როდის აიტვირთება, თუმცა ჩემი მილოცვა მაინც მიიღეთ.
ალბათ კონიჩით მო შეხვედრამდე ნახვამდის.